Dani Cacabate. Კაცების შოუ. მართალია შემადგენლობა უცვლელია და სხვა შოუსთან ასოცირდება, მაგრამ თვითონ შოუ ფორმატი, ეთერის დრო და სახელიც სხვა არის. რატო უნდა უყუროს მაყურებელმა ჩვენ შოუს, რომელიც გავა ყოველ კვირას 12 საათს? მე უფრო მაინტერესებს ჩვენ რატო დაგვიწახე. თქვენ იმიტომ დაგიწახეთ, რომ მაინტერესებს რატო უნდა გიყუროს მაყურებელმა. Ну, мне гогоები შემხედავენ ახლა რა. შენ პენსიონერები. მადლობა. Ну, იკოს ახლა ახალგაზრდობა შეხედავს. და ყველაზე უცნაური რა არის? გიორგი. დანარჩენი მაყურებელი გიორგის ემო. პრინციპში. პრინციპში რა ვიფიქრე იცი ახლა? აი ჩვენ ნუ გვიყურონ არ გვიყურონ ესეთი თემა საკამათო რა, ამას პირდებით რა იქნება, არამე მეც ველოდი და რა ვიცი, ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ აი კაი ჩვენ არ გვიყურებ, აბა რითი შეიძლება რომ კვირას საღამოს 12 საათზე 12 საათზე გაერთოს საღამო გაერთოს მაყურებელი. აი არა მარტო მაყურებელი რა, მაყურებელი არ უყურონ ტელევიზორს და წავიდნენ ქალაქში რა ხდება? ძალიან მრავალფეროვანი გახდა გართობის საშუალებები. მარტო პორნო საიტი ასეოს იმდენი. ნუ ხან ერთზე შეხვა, ხან მეორეზე, ხან მესამეზე და ერთსაც გაი. შენ გართობას ეძახი და ზოგისთვის ეგ პროფესიაა. რატო უნდა გვიყურონ, რადგან კაცები შევარ, კაცებმა გასაგებია, კაცი თუ ხარ უნდა უყურო კაცების შოუა. ქალებმა რატო უნდა გვიყურონ? რითი გამსხავდებით კაცები ქალებისგან? მე პირდაპირ ეთერში. არა, არა. პრინციპში თქვი, აბა შენ რა ვერსია? არა, მე მაქვს ჩვევები, აი რა არის ესე ჩვევები? ან ქცევა, რაც გვაქვს კაცებს და ქალებს არა აქვთ. ხო, კაცებმა რა უნდა ქნან ხო იცით? არა, რა ცხოვრების მანძილზე სამი რაღაც უნდა გააკეთო. აბა რა და რა. ნუ კლასიკური ვერსით ბაზარდონ ბავშვი ას შენონ სახლი და დარგონ ხე. დარგონ ხე, მაგრამ არის ეხა სხვა ეროვნების მიხედვით განსხვავდება. მაგალითად მაგათა ჩინელმა კაცმა ჯერ თავის თავი უნდა გაიზარდოს. მეტრი და 60-ზე მაღლა და მეორე გაზარდოს ბავშვი. ლიტველებს მეოთხე აქვს. ბავშვები ალბათ ჩინელმა. ხო, ბავშვები. ლიტველებს აქვს, ლიტველ კაცმა ცხოვრების მანძილზე უნდა გაზარდოს ბავშვი, დარგოს ხე, აშენოს სახლი და 12 მისეს ევროვიზიაზე საქართველოს. საქართველოში რა არის ეს? საქართველოში არის ეს დარგოს ხე, აშენოს სახლი, გაზარდოს ბავშვი და ეს ყველაფერი ლამაზად ჩაატიოს ერთ სადღეგრძელოში. ქალები რომ ყოფილიყავით ხო შეიძლებოდა რა 50-50-ზე იყო ფაქტიურად? 46 ქრომოსომიდან ერთი საემხედრო ნაწილია რა. ხო და მაგას ვიძახე, ქალები რომ ყოფილიყავით ვინ როგორი ქალი იქნებოდა? Ну, и медиа мне мелоти хали а. Она же уже магис машинია. Ეს დღეს რო გაიღვიძო. Хо, თორე ხალი როცა ხა პირიქით, უფრო ადვილია ჩვენ აი ქვეყანაში ცხოვრო, ვიდრე კაცმა. მართლა რა რა. თუ მელოტი არა ხა. მელოტი ქალისთვის ყველგან ერთნაირად რთულია. არის მელოტი ქალისთვის კარგი ქვეყნები. მაგალითად, საცაცხელა. რა მაგარი ბაზუკა, საცაცხელა. ის კი არა, ბოლივია რა, საცაცხელა. საცა ხო კარგი ცეთო. სადაც მინდოდა. კი, ბატონო შენ როგორი ქალი იქნებოდი?
მაგარი. მასიური, მასიური ქალი იქნება. ესეთი 120 კილოიანი. აშხიანი. როხ-როხა. ესეთი დაკალები. ოჯახშირო გათხოვილ როგა და ოჯახშირო დაქალი მოვე ჩანელიცე. მოვიდა ის ლაბაძის დაქალი მოვი. მელოტი. და ვიღაცები რო უფროსი ასაკეს ქალები რო ეძახიან შვილო ხმა მოიგე თორე ვერ გათხოვდები. ლაბაძე ექნებოდა როგორი ქალი თამა და ქალები. ხო, ძალკე რა იქნება. კაცები სუპრაზენსო თამადები არიან აი ეს ქალები. არსვამ ალკოჰოლს. არსვა? ამ იშვიათი გამონაკლისის. შენ იქო შენ როგორი იქნება? როგორ გონია? ნატიფი ალბათ რა. პირველი რაც მახსენდება სინატიფი. ეს კაცებმა უნდა თქვათ ახლა მე ჩემ თავზე როგორ ვილაპარაკო ამდენი. შენ როგორი ქალი იქნებოდი? მე არ ვიცი, მე ძალიან პრეტენზიული ვიქნებოდი, ხა ეგ ზუსტად ვიცი რა, ძალიან პრეტენზიული ვიქნებოდი, აი უამრავ რაღაცას მოვითხოვდი რა. ვის მოთხოვდი? Ну конкретული სახელი გაგვარი გაინტერესებს. იმედი ახლა დაქალებს არ მოგწონს. არა, დაქალებს არა. თქვენთვისაც რაღაცას გამოვტყუე. არა, რა ვიცი, რაღაცა ისეთი რა, სულ ესეთი ბრილიანტებში და შუბაშია ესეთი. რო ყველას შურდეს. ესე ბრილიანტები და შუბა, კარგი ქალი თუ ხარ? ალბათ, არ ვიცი, არ ყოფილი. ხალხი ზომა ქალის შუბები არის თუ იცი? ორი. ზომა ცხოველი არ არის. ორი ცხოველისგან თუ შეკერავ. ან სპილოს შუბა თუ იცი? არა. ესეთი დიდყურებიან და ხორთუმია. ამას ეკნებოდა ეს ერთ მხარეს იქნებოდა ნუტრია. მეორე მხარეს ერთი 14 ციყვი. ჩავაგებ. ჩაკერებ. და წინ დერმატინი. ისე შენ რას ჩაიცვამდი ქალი რო იყო? მე? ნუ გააჩნია ქმარი რას ჩამაცმევდა. ეს უფლებას მოგწევს. უქმროდ გახთილი იყვიდი. მაგას სხვა სახელი ქვია. ჯანელ დამეხმარე. უქმროდ რო გახთილი დადის მაგას რა ქვია? ტიტველი. სანამ ქმარი არ ჩააცმევს. ღატაკი. რომ არ მომაკრა ეს. წვეთი არ დამსრიეს ამათ წუნკით. გადასული იყავი კიდევ ხარ, ხო? კი, მართლაც აი ესეთი კაცი არის ჩემი ძმა. შენ რა შეიცვამდი? ხალი რო ვიყო? ხალი რო იყო? მე გამომწვევა. ისე როგორც აცულა. ამაზე გამოწვევი მათიკალი. აი, გამოწვევთ ასე რაღაც ორგანოები რო გიჩანდეს ისე. დეკორტი. ამი ეს თავზე ჩახსნილი რაღაცები. პარიკი მექნებოდა. საყურე. საყურე თუ ორი საყურე? არა, ისა რა, კლიპსები. ამ განმოსახედიდან რო განვიხილეთ ეს ამბავი, რომელი ჯობია? ცოლი იყო თუ ქმარი? გააჩინე კაცი. მოდი ახლა. არა, მოიწვა. არა. ტრადიციები, ქართული ტრადიციები რაც არის, აი ხარაც ვილაპარაკეთ. ეს ტრადიციები ძალიან ბევრი გვაქვს ქართველებს, ხო? ბევრი ესეთი ტრადიცია რომ მართლა ტრადიციაა და ბევრი არის მიმული, მიკერებული ტრადიცია ქვია. რაღაც ტრადიციები არის მოძველებული და უნდა შეიცვალოს ჩემი აზრით. მე ჯერ უსაფრთხოების ტრადიციებზე მივა. უნდა შევთანხმდეთ ერთი, რომ ან გადავიდეთ წითელზე, ან მწვანეზე. მაგას რეფერენდუმი. მაგას დავარქვა დიდი ქართული შეთანხმება. 2012 წელს შეიკრიბა ყველა რეგიონიდან თვალსაჩინო მამულიშვილები და თქვენს ყველა ყველაფერზე გადასულები არიან ესეთი ადამიანები და გადამხტრები. ხო, მაგრამ რა არის, იცი? რაღაც ალტერნატივაც უნდა დავწერო.
თუ ვერ შევთანხმდებით წვანეზე გადავიდეთ თუ იმაზე, მოდი ყველა შუქნიშანზე მარტო ყვითელი დავტოვოთ რა და ვიაროთ აი ესე ჩიქო რო ოდნავ დაძაბულობთ ჩვენს და მძღოლებს რომ აბა ვინ არ გინერო კი ხალხი ისეა გადაჩორდა მე მძღოლი ვარ რო გადასასვლელი არა ესე უნდა გეთქვი მე მძღოლი ვარ ჩემ სატკივარს გეუბნები გადასასვლელზე ხო დგას იმის გზა არის უნდა გადავიდეს მე აჩერებ უთმობ რომ გადავიდეს არ მენდობა სანამ ხელს არ დაუ სპეციალურად ხო არ დაატორო ამ ეს მაგნუსი სხვაშე მართლა პრობლემა რა იცი წითელზე გადასვლა ჯობია და წითელზე ფთხილად ხარ ამ წვანეზე ეს თამამად გული და ეს თამამად თამამად თავდება ყველაფერი ხო და ერთი დიდი შეთანხმება გვინდა ამ ტრადიციით მაგას თუ გადავლახავთ მე ღერძულა ხაზებს და რაღაც ნელ-ნელა მოვაგვარებ ეს ღერძულა ხაზი მე ქართველი ვერ გადაჭო ამის გადაკვეთას და სწორად დაიწყეს რა სადაც ერთი ხაზია იქ უნდა ჩავარსოთ რაღაც ბოძები და ორმაგი ხაზია უნდა აშენოთ კედელი კი ჩინელებმა მაგეთო აშენეს და თავიდან იყო ღერძულა ხაზი ხო დიდი მაგას თუ მოვაგვარებთ ისინიც აღარ დაგჭირდება მე რეები ხიდები რომ გავაკეთეთ ზევით. აა, ფეხიცასეული. ფეხიცასეული ხიდები. და მაღაზიაში შეგვიძლია ლამაზი ტრადიცია გავაკეთოთ, რომ ცხოვრებაში ერთხელ გადახვიდე მაგ ხიდზე. ხო შეიძლება. თუ და ხო არ იქნება. ხო, რაცმა უნდა გააკეთო და 4 ხიდა. და თუ იმ ხიდებს ბავშვები ზამთარში ადიან, გუნდებს გვესვრიან ძღოლებს. აა, ეგეც ლამაზი ტრადიცია მაგ. ჟენერად იყენებენ გონება გახსნილი ბავშვები. ან ტურისტები. თორე ვისაც გონება არა გახსნილი, გადავლენ და სახლში მიდიან. ხო, მიდიან. სამამოს რო გეთხორო დღეს აბა. ტრადიციების არა მიმდევარი ბავშვები. შენთვის რომელი ტრადიცია არის ესეთი? მოდერნიზება რომ ჭირდება. რომელი ტრადიცია მტკივა? ხო. სმამაგალთ. ესე ტრადიცია რომ უნდა დალიო იმდენი რამდენი სხვას უნდა რომ შენ დალიო. სხვათა შორის მაგ პრობლემა შეეჩეხა ვიღაცები როგორ ჩანს, იმიტომ რომ ჩემთან ცხოვრობს ამერიკელი მასწავლებელი და ხელშეკრულება რომ ეს დამიდო განათლების სამინისტრო რომ ამან ჩემთან იცხოვრებს. შიგნით წერია რომ და რატო გაწირეს ის საწვა? მაგაზე მე ვისაუბრე. შიგნით წერია რომ სტუმარს არ დააძალოთ დალევა. მართლა წერია. და მე ფხილებში ორჯერ თქმაც დაძალება. დაძალების დეფინიცია ხო განუსაზღვრელია. რა დავაძალე კაცო 10 წუთი ვერ ვილაპარაკე. არა, თან დაძალება ხო არ არის. ხანდახან არის შენ გენაცო არ. კი არა ძალი, ე ხვერცები, ე მუდარები რა დალი. აულტიმატუმის ხო არ, თუ არ დალევ მეცხინ. არა, პრემიის დაშვებაც არ გინდა რომ გეწყინოს. ვერ გაპატიებ მაგას რომ ამერიკელს თუ არ დალევ ვერ გაპარ. ამერიკელი გოგოა, ხო? კიდე რა წერია? მოიცადე საინტერესო რაღაცა მიეწერება. რამდენი წლის არის? 25. არა, მართლა მაგარი რაღაცები წერია იქ. კიდე რა მუხლებია? მაგალითად კიდე რისი უფლება არა გაქვს ამ გოგოსთან მიმართებაში. უბრალოდ რისი დაძალების უფლება არა. რა ქვია? შენ მასავლებელს. რაღაცა დავარქვათ რაღაცა. პირობითი სახელი. ჯეინი. ჯოანი. შეთანხმდით ახლა. ჯილდა. მოდი კეთრინი იყოს. ჰა? კეთრინი. და რამე ქართული გაუკვირდა აი რაც შენ გგონია ქართული ტრადიცია რამე როგორ გადავიდე ტრადიციაზე. ჩვენ აი მაგალითად პური რო დაგივარდება და სამჯერ რო უნდა აკოცო. ან მარილი რო დაიყრება და ესე რო უნდა გადაყოფო. ჩვენ ვცდილობთ რომ ის თვალწინ ეგეთ ტრადიციები არ ვაჩვენო. ანუ პური რო დაგივარდება სანამ ოთახიდან არ გავასამჯერ არ კოცო. უცნაური ტრადიციებიდან მე მაგალითად ბებია ჩემი აკეთებს ხოლმე უცნაურ რაღაცებს რა ძველ ჩემორჩენილ რაღაცებს დიდ გზაზე თუ მიდიხარ ესე და სადმე რომ მივიდივართ ხოლმე სადარბაზოში რომ გავალთ უნდა დაჭდე არა ეს ნუ სახში უნდა დაჭდე ხო თავისთავად მაგალითად სადარბაზოში რომ გავალთ ჭიქი წყალს გამოიტანს ხოლმე გადმოასხავს რა არ ვიცი ეს რა არის წყალს წაუღიხარ თუ აა მე მინახავს ქვისამობრუნება. ქვისამობრუნება? ან ბებია ჩემი ჭიშკრიდან რო გამაცილებდა.
ხო მივდიოდი და მომიხედავს ეს ქვას იღებ და შეარჩევ და საშუალო ზომის ქვას და ამოაბრუნებდა ეს. შეიძლება რომ ერთხელ ამობრუნებული ქვა მერე კიდე ამოაბრუნო. მე გეტყვი, მაგრამ მე სოფელში ბრუნდებოდი ხოლმე, არ ვიცი. ამით ხდებოდა მე ამ ქვით ბავში სახლშია თუ გარეთა. სოფელშია თუ მიდიოდა გადმოატრიალებდა. ჩვენ დღეს პირველი გადაცემა გვაქვს და ჩვენ გადაცემაში არის მეორე ნაწილი, ესეთი სადაც გვეყოლება სტუმარი და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია კაცების შოუში პირველი სტუმარი ია ფარულავა. გაგიცხა ჩაი? კი, რაღაცა ჩაის არ გავს, მაგრამ დამისხი. ისე ეს არის თეთრი ჩაი. აა, თეთრი ჩინური მაიმუნის ხელი დაკრეფილი. თეთრი ჩაი ტონიკით. აჰა, ძალიან. გასინჯე და ტონიკით ვაკლია ძეს დაკიმად. ძეთ გვაქვს გამოტანილი საწყობიდან. ჯინი დაამატე. კარგია. ძანგებრელი ძან მატონიზრები მე ხო მოგეხსენება 12 საათზე მე ვიძინებ ანუ ეხა მე ჩემთვის ვერ უყურებ ვერ ხედავ მაგრამ თუ ეს თუ ამას დავლებ შევხედავ აჰა როგორ ახარ რა ხდება თქვენ ფაქტურად არა იქ 12 საათზე ხო აი ეს რაღაცა კვანტურ განზომილებაში გადავედი გადმოვედი დაბრუნდი რაღაც მატრიცასავე ფაქტურად ის ალტერნატიული გადაცემა ხო რაღაცა უცებ ეს დოდოშკა მეგონა დოდოშკა ვარ ვერ მიცანი ია ხო რაღაცა ისე იყურებოდი დოდოშკა მეგონე არა მე შენ არ გევარ მაპატიეთ მაგრამ უფრო ის ხო უფრო ის მარა ის სუ მოწყენილია და მე არა ვარ მოწყენილი მე თუ გიშლ თხელს გავალ შენ ნანიკო ხარ იყავდი ხო ვიცი აბა მე წულუკიძე გამოვდივა შენ გამოდიხარ წულუკიძე და გაგიცვლი ეს ჩემ ადგილაზე ხარ როიცოდე მე მანძი ვარ ხოლმე მართლა ხო იმიტომ რომ ეს უფრო кай პროფილი მაქვს აქედა რომ მიიღებენ და ეს არ ვარგა აქ ჩვენთან იქიდან უბერავს და იმიტომ ვიცი ბურაზე საუბრობდით ესე იგი ყოველას უცებ ქალობა მოგინდათ ხო არა უბრალოდ განვიხილეთ ეს თემა და მე რომ ყოველ არ მოგინდა ყოველას არა ჯანელიძეს მომდოდა და ვცდილობდი თუ რამენერად გადაგვეფიქრებინა აჰა რო მაგისგან არ გამოვა კარგი კარგი. რა იცი? მე ოჯახი. რატო? და პროფილი ამასაც კარგია. გადასარევი პროფილი აქვს, თმებსაც გაუკეთებთ, ეხა გადაუნერგავთ რაღაც ეგეთი. ისე ჩემ შენიერ ლეჯიში რატო არ დაპატიჟე რო ალამაზებდი? მაშინ პატარა იყო დაბადებულიც არ იქნებოდა. მე პატარა გაგელამაზები ეხა ამაზები. არის ბიზნეს კიდე გაქვს? რა მაინტერესებს ეგ რა მაგარია? წარმების თარგი მართლა შენ გამოიგონე, ია? ხო, ოთხი თარგია. ესე იგი, ოდრი ჰებერნი, ჯენიფერ ლოპესი, ბრუკ შილცი და მესამე არის გიორგი ჯანელიძე. მესამე არ ვიცი. მე ოთხე იყო. აი თქვენი წარმები რომელი სასკავს? შენ გაგ ბრუკ შილცის წარმები. სუგძნობი საფარას რო უყურებდი რა საიდან მე ბრეჟნევის. ჩვენ პასუხებს რა. აბა დავიწყოთ. აო რაღაცა შეიძლება რომ პასუხები გასცეს. როგორ გიპასუხო ქალური ლოგიკით თუ ინტუიციით თუ როგორ? აი როგორც ქალი უპასუხებდა, არ ვიცი, მე ვერ გეტყვი მაგას, იმიტომ რომ ვერ ვიმჟერეთ როგორი ქალები იქნებოდით და არაფერი არ გამოგვივიდა. ხო, ძალიან გინდათ ეს ქალობა და მე შენ ახლა ესო რაღაცა გიგებიდა რა. ეგ მარტივი გზა არის. არ არის ძალიან მარტივი. ია გვემჩნევა რომ ძალიან გვინდა. ბიჭო რაღაცა უკალები, კალები, კალები. არა, არა, ესე ინტერესო. კაცი რომ შეიკრიბება რაზე უნდა ილაპარაკოს? კაცები, კაცები. ა? ქალობა მოგინდა ცოტა ხანი და რატო მოგინდა? არა, არა, რა არიცი? აი მაგალითად კაცები როცა ქალს უყურებენ, სხვადასხვა რაღაცით აფასებენ რა. არიან რომლებიც უყურებენ ახლა როგორი მკერდი აქვს, ხო? კი, ძირითადად. მე არის ვანახე როგორი ფეხები. ნუ მე პირადად ეხა ძირითადად ინტელექტს ემაქვს ყოველთვის. და კიდე განაცხადე. მეტად, სხვადასხვა მკერდზე მეტად ეხა გამოკითხები და რაღაცებით მე ვიცი ზუსტად რომ უფრო უკანა ნაწილს საკვირდები. ხო და აი ეს დეტალები. ეგ ეხა ეგ რა. გაჩია საიდან უყურე? მოდის? არა, ტილობს ყოველთვის დაინახოს უკანა ნაწილს. მართალი, ეთი რა თქმა უნდა, არა. კერდი შეიძლება იყოს ესეთი და ესეთი, მაგრამ აი ეს თუ კარგია, უკვე კარგია. მოიცა, აბა მე ზურგს რა. მე
ჩვენში სტატისტიკას არ მინდა ჩამოურჩე. არც მინდა ჩამოურჩე ჯენიფერს მინდა კიდე. მან გეტყვი რა და აი იას უნდა გავამართლეთ. როგორ არის ეს თუ მიდის, ნუ ურეფ უკანანაცილს რა და აბას რას უნდა უხო და გადა. თუ მოდის რა ხდება ეს ელოდები როდის გაივლი. კაცები სუ ესე არ ხარ, სუ ესე არ ხარ, ეხა დაკურებული. ხო და აი აქედან გამომდინარე ეს გასაგებია კითხო. ხალი რო კაცს უყურებს რას ახანს? რას უყურებს ამ შემთხვევაში? ჩვენ გასაგები რა ახელებს? წარბები ერთი. აა არა, ჯერ პირველ რიგში ახლა ვიღადაო თუ სიმართლე თქო, ანუ რაღაცა მართლად გავწე პასუხი. ეს სიმართლე თქვი ამ უჭრითა მეરે იღადაო. ჯერ სიმართლეს გვაინტერესებს. პირველ რიგში კოლეცოს. რას? კოლეცოს. ო, და აი ვсё, ბორჩა. ჯანელა ნახე რა ეშმაკია. ჯენიფერიო თუ ვიღაცაო კოლეცო არ უკეთია ეგრე წოდებული. პირველ რიგში მაგას უყურებენ ქალები. ესე იგი შეიძლება ძალიან ბევრი ბიჭი ვიცი რომ მოიძროს და ჯიბეში ჩაიდეს, მაგრამ ეს მაინტერესებს. არა, ეს ცოტა ზაგარის ვარიანტი, გათეთრებული ვარიანტი რჩება და ეს პირდაპირ პირველ რიგში მაგას უყურებენ. ზამთარში რა შვებით ხელთა თვალები როა ხო? ან ჯიბეებში როა ჩაწა. ეხა ზამთარში და ქუჩაში და ყინვაში და თუ ეხა სამურავი დამეშვა და კიდე მაგას უყურე რა სისულელი ან სამთარში რა დროცაა მიუხედოთ მანქანას ხო? კარგი, ეხა მიუყვეთ ლოგიკური ბლოკ სქემა ავაწყოთ. დაუშვათ ბეჭედი. შეხედა ბეჭედზე? კი, აქ ბეჭედი, მე ხიპი. არა, კარგი, არა აქ ბეჭედი მე? მოიც მე ხიპი უნდა კონდეს თუ? არა, არ უნდა კონდეს, ეხლა ნუ ახალი თაობის მამაკაცებს ღიპები აღარა. აღარა აქვს ღიპები, გესმის, იმიტომ არ უნდა ამას დალევა და რაღაცა, იმიტომ უკვე. აი, ია, ერთი კითხვა მაქვს, რომ ესე იგი ესეთ არჩევანამდე რომ მივიდეთ. ლაბაძეს არავინ არ შეხედოს. ესე ბეჭედი. ჯობით იქითკენ მიდი. ბეჭედია და ღიპი არ არის. და მეორე მხარეს არის ბეჭედი არ არის და ღიპია. არა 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 ეხა ბეჭედი თუ არის იქ დამთავრებულია იქ დამთავრებულია ყველასთვის მე ყოველთვის მოუწოდებ ქალბატონებს ეხა პირდაპირ ეთენდები რომ მაშ დაამთავრეთ ეხა საქმე არავითარ ჩაუყვეთ რა ღიპის მერე სად მივდივარ აი ჩაგები მერე დაუშვათ ღიპი ანუ ტიპი მინდა რომ ამენერე გამაგაზრუნო ნაცი ტიპი მერე ყარი არა მე იამი გულისხმობ რომ ჯიბე ჯიბე აინტერესებს ხარ აი როგორი როგორ მაინც როგორ ჯიბე ხო ის ბეჭედი არა გიორგი ჯიგარი ხარ აა მე ბეჭედი არა არ მე მეგონა რომ პირველი ჯიბე იყო ბეჭედს რამე პირველი ჯიბია ჯიბი არ ამბობენ და შემდეგ მოდის უკვე თვალები ინტელექტი ღიმილი ინტელექტი უფრო წინაერთო ღიმილი. არა, ნუ ესე ვალაპარაკო. ინტელექტი ნახე, სადღაც ჭიპსა და ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მინდა ამიტომ გიორგი იმ წითელზე რომ გაჩედები სულ ტყუილა კითხულო. ჭიპს მიაწე ჭიპი. ახლა რა აზრი გამიჩნდა იცი? მე მგონი ჯიბე და ჭიპი წარმოშობილია ერთი ერთი სიტყვიდან ჯიპი. არა, არა, ჯიპი, ჯიპი, ჯიპი. ის ასე თუ ყავდეს. ჯიპი თუ ყავს ჯიბეს გარდა ჯიპიც გაქეს. აი, აბა, რა თქმა უნდა, დღეს. არა მარტო დღეს, ყოველ კვირას. ყოველ კვირას ესე აპირე 12 საათზე. აი, რატომ მაინდა მე 12 საათზე გადაწყვიტეთ? Ну, ვიცი რომ ეს ხალხს ძინავს, ვიღაცებს არ ძინავთ და ვისაც არ ძინავთ და Facebook-ში რა შეშემოხედავს, ხო? ხო, იმიტომ რომ ისეთი თემები გვაქვს, რომ ღიათ 12-ის მერე შეიძლება პარაკოთ ნებისმიერ რამე რო არ კონდეს შეზღუდული და იქ რო არ მივაწეროთ თუ რამეტია. აა, არის ეგეთი თემები? ჭიპი. შენ თუ მაგას ჭიპსე ძახი და ვერ ამბო პირდაპირ მაშინ რანაირად ყოფილა აქ საქმე რა. ვიმალოთ, მაგრამ მასე ერთი დროც არ არის. მაგას გამის 3-4. გამის 3-4 საათზე უკვე პორნო საიტებია დაკავებული, ასე რომ ასე რომ არ მიყურებს ხალხ მაგის მაგინდა. ხო, დაი ზუსტად ჩავჯექით იმას რა. პორნო საათზე საინფორმაციოს და პორნოში არის. ანუ საინფორმაციოს მე ხალხს ვამზადებთ პორნო საიტებზე. როგორ ამზადებთ აი ეგ მაინტერესებს. აი როგორ კი ნებისმიერ თემას ვიღებთ. ამ ტიპები და რაღაც ეგეთები. არა, საინფორმაციოდან ვიღებთ ნებისმიერ თემას და ესე ხავერდოვნად გადავყავს. აი ამიღო და გადავიყაროთ მაშინ, მაგრამ დღევანდელი საინფორმაციოასთვის არ მიყურებ.
ჩვენებია მე. ისე თქვენ დაიწყეთ. ზოგადი რო ავიღოთ ხა. დღევანდელ საინფორმაციოს პორნომდე გადაყვანა არ ჭირდება. მაშინ რა ვქნათ, რამე განვიხილოთ. შეგიძლია პირდაპირ მიაბა. რამე განვიხილოთ. გადაანაცვლა და კაცის. მაშინ რამეზე ვიკამოთ განვიხილოთ. რაღაცა მოვლენა პიროვნება განვიხილოთ. ესე იგი გადაცემას შეუცვალე მიმართულება. რა მაგარი ვარ რა. თუ გინდათ მე განვიხილეთ. არ ვიქნები წინააღმდეგ ხო? მაინც და მაინც ის უნდა უკბინოთ ახლა. არა, არ მეკბინე, რა მოხდა? არა, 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 არ გინდა. ავიღოთ პრეზიდენტი და მე არ მომწონს ეს შევარდნა. შენ მოგწო? შევარდნაძემ სოფლიო რანგის პოლიტიკოსი. მე მეგონა მედვედევზე იყო. ისე ომახიანად დაიწყებ. მედვედევი სადღა არის პრეზიდენტი? მოდი, მოდი რა ვქნათ, აი შემდეგი პრეზიდენტი, ვიცი რომ ახალი პრეზიდენტი გვეყოლება, ყველა ვიცი. ხო, აი ვინ იქნება? აი, მოდი, მოდი განვიხილოთ, ვინ იქნება ახალი პრეზიდენტი. ვინ იქნება? მოდი, ვინ იქნება კარგი პრეზიდენტი? არა, ხო, ვინ იქნება თან ის რთული სათქმელია, მოდი, როგორი უნდა იყოს ახალი პრეზიდენტი? ქალი რო იყოს, კარგი ფიქრია. ესე მართლა, შემდეგი პრეზიდენტი ქალი რო იყოს. აი, ოსემ აირჩიეს და არიან მშვენივრად ცემესის ქალი გააგდეს მე. აუ რა არაჩოღელი ქალი იყო, ე, მაგარი. არა, ესე მართლა, ქალი პრეზიდენტი საქართველოსი და საინტერესო. კი. იყავდა ორჯერ, ძალიან ცოტა ხნით, მაგრამ ორ-ორი კვირით. რამდენი ხნის შეგროვება ჭირდება? ჩა ფიქრდი ერთი მაგაზე? ქალი პრეზიდენტი, ჭკვიანი, ლამაზი, სექსუალური. არც ბეჭედი ჭირდება, არც ჭიპი. რო გაივლის ყველა მიცით სათუნა შევხედო. ცუდი იქნება. მაგარი იქნება. მე ქალი რომ მოგხედავს, კაცისე როგორ მოგხედავს. მაგრამ რა არის, მე მგონი, ქალი პრეზიდენტი უნდა იყოს, საქართველოს პრეზიდენტი ქალი უნდა იყოს, ქალიშვილი. ო რა მოხდა, სადაც 35 წელი ითმინა 4 წელი. ნეტა მაყურებელი, თქვენი მაყურებელი რას ფიქრობს ამდენ რაღაცას რო ბუდავთ იმასთან დაკავშირებით? ძალიან მაინტერესებს რა. ისე სხვა შეერთ ძალიან საინტერესო. ვისაც არ დაეძინა იმათი აზრი? არა, აი აქ ვინც ხედან იმათი აზრი. აქ ვინც ხედან იმათი აზრი? იმათან გვაქვს სხვა შეერთ მესამე ნაწილი გადაცემის, რომელიც არის კითხვა პასუხი დარბასთან. ანუ მაყურებელთან, რომლებიც აქ ხედან, შეუძლიათ დასვან ნებისმიერ შეკითხვა მიკროფონებში, რომელიც არის უზრუნველყოფილი და ჩვენ შევეცდებით განვიხილოთ ეს თქვენი კითხვები. გამარჯობა, საღამოშვიდობის, გიყურეთ და ვიცინე ბევრი. ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ არჩევნებზე დაიწყებს ქუჩის აქციებს. თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორი იქნება თქვენი აზრით მის მიერ დაგეგმილი აქციები? ჯერ მოგელოცა გადაცემის დაწყება. მევი. დაი კუჩი. მე რამდენი? მე რამდენი თო? პირველი გადაცემა. ასე გადაიფრენს ვერტფრენი. ვერტფრენიდან გამოიყრება დოლარები. ასიანები. ასიანები და ხალხი დაესევა და გამოვლენ და გამოვლენ და გამოვლენ და ეგეთი აქცია იქნება ნამდვილად. მეც გავალ ცხათაში. და მოდი და გამამთხვნე. არა, გამამთხვნები, რაბერი დასტაცა. მოდი და შენ ნუ გამოხარ. და მე იმაში ბლეფში რო არა ესე რომ წამოიღოს ეს დოლარები, ას დოლარები უკვე რომ წამოიღოს, აკი რომ გაეკითხოს. ხურდით რო გადმოყაროს და დაგვსეთყოს. ორლარიანი რკინებით. ეგ არის ეს არა. მე ამტკიცე მეორე დღეს რომ არ ყოფილიხარ მიტინგზე. მოხები რომ ეკდება? გამარჯობა, მოდი სალმებით. გიოცავთ ეთერში გასვლას. კითხვა მაქვს ასეთი. დიახ. წელს რომ საქართველოში 40 მილიონი ტურისტი ჩამოვიდეს, ამისთვის რა უნდა ვქნათ? აუ მე მეგონა ის ასუხი მაქვს ასეთი, ჩვენ უნდა ჩავიციოთ, თორე გადავთ ელა. შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება? მოგესალმებით. გამარჯობა. მეც გილოცავთ წარმატებულ ეთერს. გუშინ ვიყავი ბარში გოგონასთან ერთად, გაინტერესებთ ალბათ. ძალიან. და მინდოდა რომ გავპარულიყავი მისგან და მოვატყუე რომ ბებია გარდამეცვალა თქო და არ დამიჯერა. და აი როგორც კაცებმა თუ შეგიძლიათ მირჩიოთ სხვა მიზეზი რომ მომავალში უთხრა და დამიჯეროს ხოლმე. მე ერთ მიზეს გირჩევდი, მაგრამ ეხა რომ დაგინახავს რომ აქ ზიხარ, ბებია ყავს მკვდარი და აქ ზიხარ და ბანანს ჭამ თუ იმას. Grapefruits. და არ შეიძლება ვკტარებებიაზე Grapefruits ჭამ. შეიძლება? და ესე რომ ვიცინი შენ იმაზე, როხ-როხზე? რა იცი, სერიოზულ გადაცემაზეა მოსული. არა, არა, სერიოზულად ადამიანს არა პრობლემა, უნდა რომ
ვეთყოდი მე საერთოდ პირდაპირი ადამიანი ვარ, მაგრამ არ ვიყავი დარწმუნებული რომ მოვერეოდი. და აღარ უთხრა. მაშინ ჩვენი პასუხია რომ სწორად მოგწერა. მოგესალმები. ისრეთ წარმატება, გილოცა და დარწმუნებული ვარ რომ წარმატებული იქნება ეს გადაცემა. დიდი მადლობა. და კითხვა მაქვს ესეთი. ცნობილია რომ სკოლებში აიგრძალა კოცნა. ვალდებულია თუ არა მერია გამოყოს ისეთი ადგილი სადაც კოცნა დასაშვები იქნება და რა უნდა ვაკეთოთ სკვერებში? რა უნდა ვაკეთოთ სკვერებში? ჩიცი არ გადადის კოცნით. სკვერებში აიგზავა კოცნა? მე გავდე სკოლებში სკვერებში. რასაკის ადამიანისთვის აიგზავა სკოლა? ზოგადად. ზოგადად საერთოდ თუ ჩემეთვამდე. აიგზავა 80 ზემოთან. 80 ზემოთ და 4-ს ქვემოთ. არც ბუჩქებში არ შეიძლება? არ. კოცნა აიგზავა, სამაგოდ პენსია გაეზარდა. როგორ გავსი? არის საინტერესო რა არის? კოცნა თრა ნებისმიერი კოცნა კოცნა თითვლება? არა, კოცნა დაშვებული. აკაზავია ზასაობა. ანუ როგორ არის კანონში ეს განმარტებული? ო, როგორ არის ზასაობა განმარტებული? ზასაობა არის. საწამზე ხაფასთან წადი ცოტა იქ. კოცნა არის აი გაპარსული, კარგად ჩაცმული კაცი და მოვლილი ხალი რო კოცნიანებ მე. ზასაობა არის სამი დღის სახში შეუსვლელი კაცი და მოკლედ დაიცა კარგად გაპარსულ კაცს ზასაობა არ შეუძლია. ხო? შენ არ ზასაო? ზასი კაცი. რა სიყარსა ეს მაინტერესებს მაგრამ არა კანონის სულისკვეთება არის ასეთი რომ რო შეხვალი ვიღა ორი მთვრალი ადამიანი და ისა ბენზური არ არ არა ამაზენი რაღაც არ დაგხვდეს რა კონს არა რა არის ასაფაზე ესე ცუდი ასოციაცია არა მე რა ვიცი გაჩნი ახლა ამის 12 წამდე რისთვის შედიხარ აბა ბახში მე არ გამიკვირდება რომ PCP-ს გასაკეთებ. ხოდა ეგაკრძალონ ამ ზასაობას ახსენში. ხოდა ფი, იმიტომ რომ ვიღაცებ რო ზასაობენ, ფის ვერ აკეთებს წო. თვალი გაგირდი. ისევ ჩვენზე ზონავს. თვალი გაგირდი და არა მარტო თვალი. კარგი მოდი ნუ გარ განვავწოთ ამ თემას. შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება? გამარჯობა. რა მაინტერესებს? ქალი პრეზიდენტის თემას რო შეეხე წეღან, ირინა საერთაშვილი თუ მოიაზრება? აუცილებლად, სხვა არ გვიფიქრია. მოგესალმებით. გილოცავთ ეთერს. ჩემი შეკითხვა უფრო ბიჭებთან არის, ბიჭებთან რა კაცებთან? გავიდე მე? არა, არა, არა. თქვენ შეგიძლიათ გვიპასუხოთ? რა სიტუაციაში უნდა იყოთ თქვენ და ანჯელინა ჯოლი, რომ არ დაუწყოთ შებმა? სკვერში დალოცულობ. დავით, რამდენია ჯარი მამანდე ხან? რამდენია ჯარი მაიხაინე, რომ ანჯელინა ვერ გადაიხადა? კიდე მეორე რისკიც არის. მოდის ანჯელინა და სხვისი სურათი ქონია თურმე Facebook-ზე დაგა. ქონია რომ ანჯელინა. ბებია მომიხდა. მოდის ამ დროს Brad Pitt-ია. არ მელოდი. კი, მოდის და ძალიან დაბერებულია კიდე ერთი ვერსია რა, 115 წლის არის და მე 22-ის.
ისე უმრავლადებით თქვენს ცოლებს ანჯელინა? არა. არა, არა. არა. არც ერთი. ჯანმრთელის მაგალითად ვითვლიო. და თვითონ ანჯელინა არ მიღალატებდა ბრედთან მეთორე. ხო, ანჯელინა არ იკადრებს ამას მე ხომ ვიცნობ. ოჯახია გაზრდა. ისე გული მომიყეს თქვენი პასუხი როგორ? რა უჭიპოები ვარ. აი შუქით ჩაქრა საწოდაობი. შენ ხო ხარ ტიპიანი გნახავ? ნიშანი მოვიდა. ესე იგი არ უღალატებ თქვენს მეუღლეს. ოჯახი, აი ნამდვილი ქართველი კაცი პოზიცია. ანჯელინას კითხე ერთი ჩვენთან თუ უღალატებს ბრედს ჩვენ რო გვეცი ჯერ. ჯერ გავიგოთ იმის პოზიცია და ჰაერზე რო ასისულელები ყალატები. კითხვა იყო და იყიდა თორე მე არც მეფიქრე. გადაუგზავნე შენ ხო იცნობ მაგას? შენ ხო? არა მე არ ვიცნობ ანჯელინას. თვითონ გიცნობს კაცო ვიცი უყურება. გადაუგზავნე ჩვენი სურათები. რა სიტყვის ხო? რა იცი, იქე მოეწონოს რომელი. ზოგ სურათი ესეთ ლამაზია, რომ მე უღალატო ცოლს კი არა, ცოლმა არ მიღალატო. აა, არც მაგაზე იყო და უარს ანჯელინა. აი, სურათებს გააგზავნით, ჩემი ის გააგზავნით, კუდი რომ ახურა. შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება? გამარჯობა, მეც უეცდები მილოცვებს. ესე იგი, კომედი შოუს მსახიობები გადავიდნენ ბერას სტუდიაში. თქვენი აზრით, ვინ შეიძლება იყოს შემდეგი და თქვენ თუ გადახვიდოდით და რა პირობით მაინტერესებს? აბა რატო დავიწყეთ ეს გადაცემა? კასტინგი მიდის, ეგრე კი არ არის. ეხა ბერაზის უყურებს. ახლა როგორ ვაქტიურობ, რომ პირველი ზარი ჩემთან. დიდი მადლობა შეკეთეთ. დარეკი, დარეკი, გეუბნები. ისე მე მინდა გამოვაცხადო ჩვენი ტელეფონის ნომრები. ამ ტელეფონის ნომერს არ ამბობ. ნუღეშენია, იმათმაც იციან და იმათმაც ეგ ტელეფონი. ასე რომ, უცხო ნომერს მაინც ნუ უყავს. აი თუ მინდა ბიჭებო, ეხა გაქვს შანსი. ვერაზის და უყურებს ღამე არ ძინავს. მე რა გააღვიძე მამაშენი. ხარი რაღაც საინტერესო გადაცემა დაიწყეთ. დაიწყეთ ბიჭო, დაიწყეთ. წამზომი ჩართული, სარა мама ჩაუჭერია ჩვენი ამბავი. ხო, 30 წამი ისმინება. 30 წამი პირველი ვერ მოიგისმენე და მერე გისმენე, გესმის? პირდაპირ თანხახუა თქვა. ესე იგი შენ არა. აა. აი, გამოვიდა ჩუსტები და ხალათი, ბატონი გიძი. მაგრამ ძალიან მაგარი ჩუსტები. მარტო მაგ ხალათი რომ მოგჭა. ვიძინეთ ბატონო ვიძინე. გოდიში დრო გაგაკვიძე. მოკლედ ეს შეკითხების თემაც ამოვწურეთ და სანამ მაყურებელს დავემშვიდობებით, მინდა უთხრა რომ ჯერ დამთავრებულა ბოლო ნაწილი დაგჭა, მინდა უთხრა რომ ყოველ კვირას 12 საათზე შეგიძლიათ გვიყუროთ, ჩვენ საუბრობთ ყველა თემაზე უპრობლემოდ და ვიხილავთ ყველა თემას. ეხლა რაც შეეხება, საინტერესოა ბოლოს რომ გავაკეთოთ რაღაც შევაჯამოთ ეს ყველაფერი და რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემით? რა ვისწავლეთ დღევანდელი გადაცემით? მე მასწავლა რა საფასებს ქალი კაცში, აი ეს ძალიან საინტერესო. ანუ პრიორიტეტებად როგორ ყოფს? რას უნდა მიაწვე ფაქტიურად? ამ მასაკში, მაგრამ მაინც ისწავლე. აცი რაღაში მჭირდება? მაინც რო იცოდე. ია შენ? და ვიცი, მე მასწავლა ამ გადაცემამ ის, რომ შენ მეგონი სასწავლად არც მოსულხა. აკეთ გასწავლეთ რამე? რა თქმა უნდა. არა, მასწავლა ისო თურმე არ უნდა დავიძინო 12 საათზე და უნდა გიყუროთ ხოლმე კვირაობით 12 საათზე და გავერთო, იმიტომ რომ ძალიან გავერთო. მასწავლა. ამის დღევანდელი ჩვენი გადაცემა დამთავრებულია, კარგად დაგემოდეთ კვირას 12 საათზე უყურეთ გადაცემის შოუს.